Rusia autobuses, bismzgole, bishelpasis, utstaorim telehuti procent, it gazer daigme, bashesa bamisigadet, rotula, bishesa, memorandum, municipaluri, autotransport, is hemzonel sada, prokam shirab shores, comocartis telecompanies, press club shigapormda. Kidavertisia, rumlishesa, but stress press club shisa, breast rusta, it will is mima to labit mxauta, kada quanepseheba. Robots nobilia sacrabulos or a totmet, it is that geni labis mihodut, and the shigamar jobul compania, intertransis, has it moods of tetra micro autobuses, viral deck and versum. Gada one of Zeva de Zurabat. Rasapirabs Company, Samo Molotonahet, Christina Aslam as a Shulisada David Padagazi Sujic. Ahalts with a municipal retransport is Mzolabs help us a beezer debat, Chesabamis memorandums, transport is Prokam Shirebisada, autotransport is Sazarmus, Hemzuan Elema, Comocartis Teleradio Companies, Press Club Shimuazer is Heli, memorandum is Mihad with transport is Sazarmum, Zaubas Gamut Comstrom, Tasak Mebulab, Shomitianes Gaureba, Otslaurim Teli, Hutimia Teddy Procent, it Gaisardot. Sazarmoshi, Zoli Zarmu at Geserte Tower Figuras, Da Ertian Mushao Vishedegat. Ჩვენი საკუთარი შემოსავლებიდან 2017 წლის 1 იანვრიდან ძღოლს ხელფასი მოემატება 22.5%-ით. Am drum de grit o de bulik, vitalia autobusebis mzgole bishromitianes gaureba, sachi samlar sada ot da ot tetrsiat genda, ian ridangi, estanha ot laram de geyser deba, rats oval tura dahlobit aslariani madeba, zgole biambo benromozolebul transport ze mushaoba, sakmo did risk eptandam zimish romastanaris da gaushirebul da helpasis madebas, da debitat debian. Kadepo, samida ozdautki, eklakteba, samida otroza texmet. Ჩვენთვის რა თქმა უნდა მატება არის და კარგია. პირდებიან და იქნება ახალი წლიდა. დღეში რამდენი საათი მუშაობა გიწევს და რამდენი თულის თულია ეს? თული ჩვენ 7 საათს 6-ზე გამოვდივართ სახლიდან. სანამ ვალთ აქ პირველი რეის იწყება 7 საათ და მე 7 ნომერზე ვმუშაო. 7-ზე ვიწყებ და ვამთავრებ ზუსტად 8 საათს. აი ან განაშეთათ 13 საათამდე 12 საათი. 12 საათს მუშაობთ. შეღავათი კარგია, ყველა საწოვს. Ცოტათი წინ გადავიწევთ ფინანსებით. Მოძველებული ავტოპარკი გაქვთ და აი რამდენი თულია? ვიცით რომ უნდა შემოვიდეს 2017-ში. ვერ ვუდებით უკვე. Როგორც ავტოტრანსპორტის საწარმოს ხელმძღვანელობა ამბობს, ძღოლებისთვის ხელფასის მატება მგზავრობის ტარიფის მომატებას არ ნიშნავს. ფიქსირებული ტარიფი უცვლელი რჩება. სავარაუდოდ 2017 წლიდან მოხდება მუნიციპალური ტრანსპორტის ავტოპარკის განახლებაც, რისთვისაც თანხები მომავალი წლის ბიუჯეტში აისახება. ავტოპარკის განახლება იგეგმება 2017 წელს, რაც ხელშეუწყობს რუსთავში ტრანსპორტის, ესე რომ ვთქვათ, განვითარებას. Კიდევ ერთი სიახლე, რომლის შესახებაც დღეს პირველად ქვემოქართლის ტელეკომპანიის პრეს კლუბში გაჟღერდა, რუსთავი თბილისის მიმართულებით მგზავრთა გადაყვანებს ეხება. Როგორც ცნობილია, საკრებულოს 2014 წლის დადგენილების მიხედვით, ტენდერში გამარჯვებულ კომპანია ინტერტრანსის ხაზით მოძრავ თეთრ მიკროავტობუსებს 1 დეკემბერს მგზავრთა გადაყვანებზე ვადა ეწურებათ. ტრანსპორტის პროფკავშირებსა და კომპანიას შორის დღეს გაფორმებული ხელშეკრულების მიხედვით, მძღოლებთან თანამშრომლობის საკითხს ინტერტრანსი ინდივიდუალურად განიხილავს და ეს მძღოლ ები გააგრძელებენ ხაზზე მუშაობას, რომელთა ავტომობილებით შესაბამის სტანდარტებს აკმაყოფილებენ. ეგრეთ წოდებული თეთრი განსხვავებული ტიპის არაყვითელი სამაშროტო ავტობუსები ინდივიდუალურად ნებისმიერ იმ ძღოლთან, რომელიც არის განპირობებული ჩვენს კომპანიაში, ინდივიდუალურად მათი ტექნიკური, მათი მანქანების ტექნიკური მახასიათებლებიდან გამომდინარე გაივლის კონსულტაციას და დარჩებიან ის მანქანები, რომლებიც თავისი ტექნიკური მახასიათებლებით შეესაბამებიან იმ სიტუაციას, რასაც ჰქვია მგზავრის კომფორტული გადაზიდვა. Ძღოლებმა იციან ჩვენი მოლაპარაკების შესახებ, მაგრამ შედეგი დღეს იქნება თქვენი ტელევიზიის საშუალებით და მასმედიის საშუალებით ცნობილი. კი ბატონო. პროკავშირი ძღოლების გარეშე გადასვლას ალღებულობს. ჩვენი მანქანებით რო დავრჩებით და ვიმუშავებთ, განიხილავენ ამ საკითხს. Ეს ძალიან დიდად არის სასარგებლოა ჩვენთვის, იმიტომ რომ ბევრი ბანკები გვაქვს გადასახდელი და ათასგვარი პრობლემები არის და კიდევ რამოდენიმე ხნით ამის გახანძლიობა ძალიან სასარგებლო იქნება. Ანუ მისაღები არის კომპანიის პოზიცია ჩვენთვის მძღოლებისთვის. მისაღები არის კომპანიის პოზიცია ჩვენთვის მძღოლებისთვის.
საკითხთან დაკავშირებით ინტერტრანსსა და ტრანსპორტის პროფკავშირებს შორის კონსულტაციები გრძელდება. კონკრეტული დეტალები კი მოლაპარაკებების დასრულების შემდეგ გახდება ცნობილი. ინტერტრანსში კომპანიაში არსებულ ფინანსურ პრობლემებზე საუბრობენ, თუმცა რუსთავიდან დედაქალაქის მიმართულებით მგზავრობის საფასურის გაზრდასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციას კომპანიის დირექტორი არ ადასტურებს.